მოგესალმებით. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ლიდერთა სკოლა წარმოგიდგენთ დისკუსიას ციკლიდან სტერეოტიპები და პროგრესი. მოგესალმებით, ჩვენი დღევანდელი დისკუსია მრავალფეროვნების თემას ეხება. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ მრავალფეროვნების დეფინიციაზე და პრინციპებზე. აქვე ვისაუბრებთ იმ განსხვავებულობაზე, რომლებიც რიგ შემთხვევაში წინააღმდეგობრივ საკითხად განიხილება. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი ახორციელებს არაერთ მნიშვნელოვან პროექტს დემოკრატიული ღირებულებების შესახებ მოქალაქეთა ინფორმირების, ადამიანის უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი უფლების საზოგადოებაში მისი სრულფასოვან წევრად აღქმის დამკვიდრების მიმართულებით. გარკვეულწილად ვადგავართ პროგრესის გზას, თუმცა ჯერ კიდევ უამრავი პრობლემა შეინიშნება ამ კუთხით. მოცემულ ეტაპზე ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი გურიის რეგიონის 5 თემში ახორციელებს პროექტს, რომლის ფარგლებშიც პედაგოგების, მშობლების, მოზარდების ჯგუფთან მიმდინარეობს მუშაობა სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკვანძო კომპეტენციების განვითარების მიმართულებით. დღეს ეს ნება შედარებით ახალია და შესაბამისად ბევრ კითხვასაც ბადებს. და სწორედ გადაცემის მსვლელობისას შევესწრებით შევეხოთ ყველა მნიშვნელოვან ასპექტს და სწორედ ამიტომ მოვიწვიოთ დღეს ჩვენ მოსწავლეები, პედაგოგები, საჯარო მოხელეები, ჟურნალისტები, ექსპერტები და სხვა. ერთად შევეცადოთ ახსნათ, რა გარემოში გვიწევს ცხოვრება და ზოგადად რა პრობლემებთან გვიწევს გამკლავება. ამიტომაც პირველი კითხვით გადმოვიდოდი უკვე თქვენთან, თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რას ნიშნავს მრავალფეროვნება. მოგესალმებით, ჩემთვის მრავალფეროვნება გულისხმობს ადამიანის ინდივიდუალობას იმას, რითაც ადამიანები განსხვავდებით ერთმანეთისგან. მრავალფეროვნება ადამიანებთან მიმართებაში გულისხმობს ადამიანებს შორის არსებულ განსხვავებას რელიგიის, სქესის თუ სხვა მრავალი კუთხით. ზოგადად ყველამ ვიცით, რომ საქართველო ძალიან მრავალფეროვანი ქვეყანა არის, ძალიან ბევრი რელიგიური უმცირესობა და ასევე ეთნიკური უმცირესობა ცხოვრობს, ამიტომაც ჩემთვის მრავალფეროვნება არის საქართველო. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესოა, ვისაუბროთ რა გამოწვევები აქვს განსხვავებულობას, ვისაუბროთ არამარტო ნეგატიურ, არამედ პოზიტიურ ტენდენციებზეც. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა თქვა, რომ მრავალფეროვნების ყველა განზომილება ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად ჩვენი რეგიონისთვის განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს ეთნიკური, კულტურული და რელიგიური მრავალფეროვნება, შესაბამისად პრობლემებით და გამოწვევებით ძირითადად ამ მიმართულებით გვაქვს. მოგესალმებით, აგით მირზოევი, ჩართულობის და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი. ბოლო 25 წელია ვმუშაობ მრავალფეროვნების საკითხებზე და პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო დღევანდელი შეხვედრის ორგანიზატორებს თითოეულ თქვენგანს, ვინც მონაწილეობს, იმიტომ რომ როგორც ვატყობ, თქვენ თავად აკეთებთ ამ გადაცემას, იმიტომ რომ გაინტერესებთ ზუსტად მრავალფეროვნება რას ნიშნავს და რა არის. საერთოდ, რა თქმა უნდა, საქართველო მართლაც არის მრავალფეროვანი ძალიან და ეს მრავალფეროვნება მიმაჩნია, რომ ჩვენი თანამედროვე საზოგადოების ფასეულობაა და ის არის შესანახი, ეს არის ძალიან სათუთი თემა, იმიტომ რომ მრავალფეროვნება იწვევს როგორც ასე ვთქვათ, ერთის მხრივ ეს არის ფასეულობა, მაგრამ მეორის მხრივ მის გაფრთხილება საჭიროებს ძალიან დიდ შრომას, ყოველდღიურ გაფრთხილებას, იმიტომ რომ როდესაც საქმე ეხება ადამიანების მაიდენტიფიკატორს, მაგალითად ისეთი როგორც არის ეთნიკური ნიშანი, იქნება ეს გეოგრაფიული ნიშანი თუ რომელიმე სხვა, რითიც ჩვენ განსხვავდებით მაგალითად იმ კონკრეტულ აი საზოგადოებაში, რომელშიც მიმყოფებით. არა, მნიშვნელობა უმრავლესობაში ვიქნებით, უმცირესობაში ესეც მრავალფეროვნებაზე მიუთითებს. ჩემი აზრით, განსხვავებულობა მრავალფეროვნების ყველაზე დადებითი მხარეა და რომ ცხოვრობდი ასეთ გარემოში, ფიქრობ, განსაკუთრებით საინტერესოა. ჩემი სოფელი საკმაოდ ეთნიკურად მრავალფეროვანია და ეს მათთვის პრობლემას არ წარმოადგენს. პირიქით, მათი კულტურის გაცნობა, ტრადიციების გაცნობა ხდება, ისინი ერთმანეთს ამგზით უახლოვდებიან და ფიქრობ, ეს ყველაზე პოზიტიური მაჩვენებელია, ხოლო იმ ზოგად საკითხებს მინდა გამახვილო ყურადღება. ან ცუდ მხარეზე, რადგან განსხვავებულობის მიღება ადამიანებს, როგორც ისო დაუჭირს და ამიტომ ამ ხრივ ხდება ადამიანების დაცინვა, გაქილიკება, რაც ფიქრობ, არც თუ ისე კარგი ამბავი. მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დღევანდელი სკოლა არ არის ტოლერანტული. თუმცა ერთია, რომ ჩვენ ცხოვრობთ მრავალფეროვან გარემოში, მაგრამ მეორეა, რომ არაფერი არ ვიცით ამ მრავალფეროვნების შესახებ. ანუ ჩვენ სკოლაში ძალიან მრავალფეროვანი გარემო გვაქვს, აქ სწავლობენ ნებისმიერ სკოლაში როგორც უმცირესობები, რელიგიური, ეთნიკური, ასევე შშმ პირები და ყოველდღურად გვიწევს ასეთ ბავშვებთან ურთიერთობა. მართალია, რომ ქართველები ჩვენ ვართ ოდით ცნობილია, რომ ოდითგანვე ვართ ძალიან ტოლერანტული და შემწყნარებელი ერი, მაგრამ სკოლაში ეს გარემოება რაღაცნაირად ირღვევა და ძალიან ბევრი ისეთი ფაქტი არსებობს, როდესაც
ბავშვები მაგალითად იჩაგრებიან, როგორც ბავშვების მხრიდან, ასევე მასწავლებლების მხრიდან, ზუსტად ამ მახასიათებლებით. ანუ ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი რეფორმა უნდა გატარდეს სამხრივ. მართალია გვესმის, რომ განათლების სამინისტრო ძალიან ბევრ ტრენინგს ატარებს მასწავლებლებისთვის, ძალიან ბევრ პროგრამას ხორციელებს, თუმცა ეს შედეგი რეალურად არ ჩანს. ანუ ისევ და ისევ იდევნებიან ბავშვები და მართალია რომ უნდა ვიცოდეთ, რომ მრავალფეროვნება არის ყველასთვის მისაღები და ჩვენ სწორად ერთიანები ვარ და არ შეიძლება ადამიანის დაცინვა მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაცით გამოირჩევა. ძალიან დიდი მადლობა. ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებში აღნიშნული ამოცანა აღსარდოს კანონმორჩილი და ტოლერანტი მოსწავლე. თუმცა დღეს ჩემი თანატოლები ხშირად საუბრობენ იმ პრობლემების შესახებ, რომლებიც სასკოლო ცხოვრებაში ხდებათ და ეს შემდეგ დიდ პრობლემებთან არის დაკავშირებული მათთვის. მაინტერესებს თქვენი გამოცდილება, ბავშვებო და თქვენი აზრით, ზოგადად რამდენად თამამად შეგვიძლია იმ პრობლემებზე საუბარი, რომლებიც ამ მიმართულებით ხდება თუნდაც სკოლაში. ესე იგი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თანამედროვე სკოლის ვალდებულება აღზარდოს დემოკრატი პასუხისმგებლობით სავსე და ინფორმირებული მოქალაქე. ანუ გამოდის, რომ დღეს მასწავლებლებმა უნდა ასწავლონ მოსწავლეებს ის, რაც თვითონაც არ აქვთ კარგად გააზრებული, არ ესმით და არ ეთანხმებიან ამ ყველაფერს. ამის თქმის საფუძველს მაძლევს ძალიან ბევრი ფაქტი, მეც და ჩემს თანატოლებსაც გვაქვს ძალიან ნეგატიური გამოცდილება მასწავლებლის მხრიდან, ანუ ამ მრავალფეროვნების დარღვევის, ანუ არატოლერანტობის მხრით და მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, რაზეც მართალია საუბარი შეგვიძლია სხვადასხვა ტელედისკუსიებში შეხვედრაზე, შეიძლება პირადად მასწავლებლებთანაც, თუმცა უნდა აღინიშნოს ის, რომ შედეგი და ამის ასე ვთქვათ გამოსწორება არის ძალიან რთული და არ არის მოკლედ ეს გამოსწორებული და ჯერ კიდევ არის ჩვენ სკოლებში ამ მხრივ ძალიან ბევრი პრობლემა. ჩვენმა ორგანიზაციამ ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირმა ჩაატარა კვლევა იმ საჭიროებებისა და გამოწვევების შესახებ, რომლებიც არსებობს დღეს გურიის სკოლებში მრავალფეროვანი თემების მიმართ. ჩვენ ვიკვლიეთ ის სოფლები, რომლებშიც ცხოვრობენ და სწავლობენ როგორც რელიგიური, ასევე ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები და სამწუხაროდ ის ფაქტები, რაზეც ახლა საუბრობდა მოხსენებელი, დადასტურდა. გამოვლინდა, რომ მასწავლებლები ხშირ შემთხვევაში საკმაოდ შეურაცხმყოფელები არიან მოსწავლეების მიმართ. ასევე გამოვლინდა ის, რომ ისინი არიცავენ კანონს ზოგადი განათლების შესახებ, რომელშიც წერია, რომ უნდა დაცული იყოს რელიგიური ნეიტრალიტეტი. არსებობს სახელმძღვანელოების პრობლემაც, იმიტომ რომ სახელმძღვანელოებიც არ არის ტოლერანტული და აქაც ძალიან ბევრი პრობლემა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ყოველდღიური ფაქტები, რომლებიც სკოლაში ხდება და სკოლაშივე რჩება, მაგრამ ძალიან დიდხანს მიყვება მოსწავლეს და ის რჩება გულნატკენი. მაგალითად ის, რომ მასწავლებელი მას მოიხსენიებს როგორც განსხვავებულს, განსხვავებული რელიგიის წარმომადგენელს და მას უყურებს როგორც არა ამ საზოგადოების წევრს, არამედ ცალკე მდგომ ადამიანს და ეს განსხვავებულობა ხშირ შემთხვევაში, რაზეც თქვენ წეღან საუბრობდით, განსხვავებულობა უმეტეს შემთხვევაში ეს არის ნეგატიური აღქმა. ყველაფერი ეს გამოავლინა ამ კვლევამ, რომელსაც შეგიძლიათ გაეცნოთ, საკმაოდ საინტერესო შედეგებია. ძალიან ძიმე მოსასმენი იყო ბავშვების მიერ გამოთქმული მოსაზრება ჩემთვის როგორც მასწავლებლისთვის, მაგრამ არ შეიძლება თვალი არ გავუსწორო სიმართლეს. რა თქმა უნდა, არსებობს ცალკეული შემთხვევები. გარდა ეროვნული მიზნებისა, იმას, რომ აღზარდოთ ტოლერანტი, კანონმორჩილი და სხვა იმ უნარჩვევების თუ ღირებულებების ადამიანი, ეს პირდაპირ დავალდებულებული გვაქვს თითოეულ მასწავლებელს ეროვნული სასწავლო გეგმით. სპეციალური მუხლი არის, თუ აღწდები მეშვიდე მუხლი, სადაც არის დაწერილი, გაწერილი ზედმიწევნით კარგად, რა ღირებულებების და უნარჩვევების მოქალაქე გვჭირდება. ცუდია, როცა ჩვენ მასწავლებლები ვარღვევთ კანონს არ ვემორჩილებით, არ ვიცი როგორი მაგალითი უნდა ვიყოთ მაშინ თქვენთვის, მაგრამ მე მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს ალბათ ერთეული შემთხვევებია ბავშვებო, რომლებიც არასდროს არ დაგავიწყდებათ და ყველა მასწავლებელი ასეთი ნამდვილად არ იქნება. და ყველაზე პირველი, რაც მინდა გთხოვოთ და აი აქედან თუ შეიძლება გასწავლოთ სხვა არის, აი მართლა გთხოვთ, რომ თქვენ გიცავთ კანონი.
თქვენ გიცავთ კანონი, რომლითაც გააქვთ უფლება ასეთი მასწავლებელი, მასწავლებელი, რომელიც ხას უსვამს, არ არის შემწყნარებელი, არ აქვს მას მიმღებლობა თქვენი განსხვავებულობის მიმართ, ხო? მას დასჯის კანონი და ამ კანონის ძალა იმდენად ძიმია, რომ მე ჩვენ არ მოგწონს, როცა თვალს ვუსწორებთ ყველაფერ ამას. მე გთხოვთ, რომ ნუ დამალავთ ნურცერთ ფაქტს. გახადეთ იგი საჯარო. დაიცავით საკუთარი თავი. არის მართლაც ისეთი შემთხვევები, თქვენ რაზეც საუბრობდით წეგან. ეს სამწუხარო ფაქტია, რომელსაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩვენს ირგვლივ ხდება. სამწუხაროდ ზოგჯერ რეაგირების საშუალებაც არ აქვს, იმიტომ რომ ხან ბავშვი არ ამბობს სუსტად და იცავს მასწავლებელს, ხან მასწავლებელი ვერ უტყდება თავის თავს და ადმინისტრაციამდე არ მიდის სწორად ეს, ასე ვთქვათ, საკითხები. თუ პრობლემის მოგვარება გვინდა, ეს უნდა იყოს ხმამაღლა ნათქვამი და არა რაღაც კულუარებში, მაპატიეთ ამ ტერმინს გამოვიყენებ, ჭორის დონეზე მასწავლებლისაც გათავისუფლება ხდება და არც მისით, ასე ვთქვათ, დასჯა. ეს უნდა იყოს კანონთან შესაბამისობაში მოსული. ძალიან დიდი მადლობა, ეს ძალიან საინტერესო საკითხი შევეხეთ და მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ. სად და როგორ ვეუფლებით ფასეულობებს და დამოკიდებულებებს, როგორ ვითვისებთ მათ ამ საკითხზეც? ვისაუბროთ? მე თვითონ ერთ-ერთი ხაჯალის საჯარო სკოლის დირექტორი გახლავარ და ამავე დროს ვარ სამოქალაქო განათლების პედაგოგი. პირველ რიგში, ну ეს ჩემი სუბიექტური აზრია, პირველ რიგში მოსწავლეები ფასეულობებს ღებულობენ სამოქალაქო განათლების გაკვეთილებზე, იმიტომ რომ პირდაპირი წესით არის ეს გაწერილი, ასე ვთქვათ, ამ საგნის სწავლების სტანდარტში. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა საგანი მათემატიკიდან დაწყებული, სპორტით დამთავრებული, ვალდებულია, რომ ღირებულებები და ფასეულობები მოსწავლე გააცნობიეროს მათ გაკვეთილებს. მაგალითად, ჩემი აზრით, ჩვენი ერთმანები და ფასეულობები ოჯახიდან მომდინარეობს. თუმცა შემდგომ ფორმირებას და დახვეწას მთელი ცხოვრების მანძილზე მიღებული გამოცდილების შედეგად ვიძენთ. უმეტეს შემთხვევაში ჩვენ ზედმეტი კითხვების გარეშე ვიზიარებთ ოჯახში არსებულ ფასეულობებს, რწმენას, ენას და სხვადასხვა დამოკიდებულებებს. კითხვა ასე იყო დასმული, რომ თუ სად ვიძენთ იმ ღირებულებებს, რომლებიც გვაქვს. ვფიქრობ, რომ ადამიანი ყველგან, სადაც უწევს ყოფა, იძენს იმას, რაც შემდგომში მას პიროვნება დაყალიბებს, იქნება ეს ქუჩა, სკოლა თუ ოჯახი. სკოლა ძალიან დიდი როლი აქვს ადამიანის განვითარებაში. გარდა ამისა, ეროვნულ სასწავლო მიზნებში თანაცვლად არის გაწერილი, რომ ადამიანი უნდა ჩამოყალიბდეს შემდგომში ტოლერანტ და კანონმორჩილო, თუმცა შედეგები შემდგომში სხვაზე მეტყველებენ. ასევე მე ვფიქრობ, რომ ჩემ ირგვლივ ძალიან ბევრი პრობლემაა, მაგალითად ის, რომ როდესაც მოსწავლე ხედავს, რომ მასწავლებელი შეურაცხყოფას აყენებს მის თანაკლასელს, იგი ამაზე შესაბამისად არეაგირებს, მიუხედავად იმისა, რომ მან იცის, რომ კანონის კრძალავს ამას, და გარდა ამისა დიდი პრობლემაა ისიც, რომ შესაძლოა პიროვნულადაც არ ემხრობოდეს ამ საქციელს, თუმცა მაინც იკავებს თავს თავისი დამოკიდებულების ღიად გაჟღერებისაგან, რადგანაც იცის, რომ მასწავლებლის მხრიდან ამას უარყოფითი შეფასება მოჰყვება შემდგომში, მიუხედავად იმისა, რომ ერთეული ადამიანები მზად არიან, რომ თვალებში ჩახედონ ამ პრობლემას და მოაგვარონ შემდგომში და ქმედითი ღონისძიებები გაატარონ, ფიქრობ, რომ ერთეული პოზიტიური შემთხვევა მაინც არ ცვლის საბოლოო სურათს და ეს ძალიან დიდი პრობლემაა. ძალიან დიდი მოთხარით, თუ შეგიძლიათ, აი როგორ წარმოგიდგენიათ, რა ტიპის საზოგადოებაში გსურთ ცხოვრება თქვენი აზრით საინტერესოა? მე როგორც ერთი კონკრეტული და ინდივიდუალური ადამიანი ვისურვებდი მეცხოვრად თანასწორ და მრავალფეროვან გარემოში, სადაც ადამიანებს აქვს გასიახლის და განსხვავებულის მიმღებლობა და რაც მთავარია, ცემენ პატივს სხვის შეხედულებებს. ასევე ყველაზე მთავარია მათ კონდეს ერთიანობის განცდა. ანუ აღიქვამდნენ, რომ ეს სწორედ ეს განსხვავებული ადამიანების ერთობლიობა თავარი ფასეულობა და ღირებულება. თუ შეიძლება მე საუბარს გავაგრძელებ სასკოლო თემთან დაკავშირებით, სასკოლო თემაზე მე მინდა, რომ მასწავლებლები გახდნენ მეტად უფრო ნობიერი თავიანთი მოსწავლეების მიმართ და უფრო მეტი ინტერესით მიუძღვნენ მოსწავლეების პრობლემებს და მეტად უფრო კეთილები იყვნენ თავისი მოსწავლეების. სამწუხაროდ დღევანდელ საზოგადოებაში იყო განსხვავებული რაღაც უარყოფით დატვირთვას იძენს. ჩემთვის იყო განსხვავებული ნიშნავს იყო უნიკალური. შესაბამისად მინდა ისეთ განმარტებით ცხოვრება, სადაც მე როგორც განსხვავებულს კი არა, როგორც უნიკალურ ადამიანს აღმოქვამენ და მე ამის უფლება მაქვს. მე მაქვს უფლება ჯეროდეს იმის რისიც მე მჯერა, მე მაქვს უფლება ვიყო ისეთი როგორც ვარ. ასე რომ მინდა ისეთ სამყაროში და ისეთ განმარტებით ცხოვრება, სადაც ყველა ჩემი უფლება დაცული იქნება. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იქნებოდა თქვენი აზრით.
გამოვეხმაურებით თქვენს სურვილებს ბავშვებო, რომ თქვენ გინდათ ტოლერანტულ გარემოში და კონკრეტულად ისეთ სასკოლო თემში ცხოვრება, რომელიც თქვენს უფლებებს იცავს არამარტო თქვენს უფლებებს და თავისუფლებებს, არამედ თქვენი თანატოლისაც და ზოგადად საზოგადოებისაც. მინდა გითხრათ, რომ დავითანხმო ერთ-ერთ გამომსვლელს, ნამდვილად ადამიანი ყალიბდება საზოგადოებაში, არა კონკრეტულად სკოლაში ან მარტო ოჯახში. ის ურთიერთობის კულტურას იძენს ადრეული ასაკიდანვე იმ გარემოში, სადაც იზრდება ეს ოჯახიდან მშობლებთან ურთიერთობით დაწყებული სკოლამდელი დაწესებულება იქნება თუ სასკოლო თემი. ძალიან დიდ გავლენას ახდენს საზოგადოებად მასზე, რა თქმა უნდა, და სამწუხაროდ ძალიან ცუდი რეალობის წინაშე ვდგებით. განსხვავებული ყოველთვის არ არის მისაღები ჩვენი საზოგადოებისათვის. განსაკუთრებით გაწუხებთ თქვენ ეს პრობლემები სკოლაში. დავიწყებ იქედან, რომ ძალიან ბევრს სწოდავს თითოეული მასწავლებელი ბავშვების წინაშე. სწოდავს იმით, რომ ის თავიდანვე რაღაც გარკვეულ კრიტერიუმებით უდგება მოსწავლეებს, ნაკლებად ითვალისწინებს ბავშვების შესაძლებლობებს, თავდაპირველ აქში თავიდანვე არ აქცევს ყურადღებას ბავშვების ინტელექტს. მოგეხსენება, ძალიან დიდი ადამიანის ინტელექტს მისი კატეგორიების მიხედვით, როგორ შეიძლება ყველა თანაბარპირობებში ჩავაყენოთ მით უმეტეს მაშინ, როცა განსხვავებული შესაძლებლობები აქვთ ამ ბავშვებს. ჩვენ საქართველოს მოსახლეობამ, განურჩევლად საკუთარი ეთნიკური, რელიგიური თუ სხვა რაიმე განსხვავებულობებისა, ჩვენ ერთად ერთ კითხვაზე უნდა გავცეთ პასუხი. რა ტიპი საზოგადოება გვინდა ვიყოთ დაახლოებით 20-30 წლის შემდეგ? პროგრესულები, განვითარებულები, თუ გვინდა დავრჩეთ საკუთარ, ასე ვთქვათ, ისტორიასთან ერთიერთზე? და ვსაუბრობდით იმაზე, რომ ყველაფერი კარგია, საქართველოს ოდდღაც და ისტორიულად იყო ტოლერანტული და ამით და აი ამ ერთგვარი, ასე ვთქვათ, ისტორიული ფაქტით, რომელიც დრო და დრო გადაიზრდება სადღეგრძელოში, დავიშალო და ვიფიქროთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ეს მასე არ ხდება. პირველ რიგში უნდა შევთანხმდეთ, რომ მრავალფეროვნება, განსხვავებული აზრისადმი, კუთვნილებისადმი, პასუხისმგებლობა და პატივისცემა გვჭირდება ჩვენ, თითოეულ ჩვენგანს. და როგორც ცნობილ ფრაზაში მარტინ ლუთერ კინგმა გამოიყენა ეს ფილოსოფია და მიმართა საზოგადოებას, მას თქვა ძალიან ბრძენი და ძალიან მარტივი რამ. ან ჩვენ ვისწავლით ურთიერთ თანაცხოვრებას მეგობრებივით და ძმებისავით, ან ჩვენ დავიღუპებით ყველანი სულელებივით, ხო? აი ჩვენ დღეს ამ არჩევანის წინაშე ვდგავართ. ჩვენ, ჩემი თაობა და ჩემზე უფროსი თაობა, სამწუხაროდ ახლა ვსწავლობთ, რას ნიშნავს განსხვავებულობის პატივისცემა. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად ვამბობთ, რომ საქართველო არის ძალიან ტოლერანტული ქვეყანა, რომ თბილისში რამდენიმე რელიგიური დაწესებულება გვაქვს ერთმანეთის გვერდით, რეალურად ჩვენ ძალიან ტოლერანტულები არ ვართ და სტერეოტიპებით სავსე ვართ ყველანი. სამწუხაროდ, უბრალოდ ნელ-ნელა ვსწავლობთ, როგორ უნდა მოვიშოროთ ეს სტერეოტიპები. კი, რაც შეეხება სკოლას, აქ ქალბატონმა მოგიწოდათ, რომ თქვენი უფლებები აუცილებლად უნდა დაიცვათ და აუცილებლად ხმამაღლა და საჯაროდ უნდა ისაუბროთ მაშინ, როცა თქვენი უფლება ირღვევა. ასევე მინდა დავამატო, რომ აუცილებლად საჯაროდ უნდა ისაუბროთ და ხმამაღლა უნდა თქვათ, როცა თქვენი თანატოლის უფლება ირღვევა, და ვფიქრობ, რომ ერთმან ღირებულებების ჩამოყალიბებაში და სწორი ღირებულებების განმტკიცებაში ჩვენ ერთმანეთის წინაშეც გვაკისრია პასუხისმგებლობა. მინდა გამოვეხმაურო რამდენიმე საკითხს, რაც უკვე წამოიჭრა და ჩემს მოსაზრებას გეტყვით მათთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა შევეხო სკოლებს და იმას, რაც თქვით სკოლებზე და სკოლაში მომხდარ ფაქტებს, და იყო უკვე დისკუსია იმის შესახებ, არის ეს ცალკეული ფაქტები, ცალკეული შემთხვევები თუ არ არის. მე საკითხები არ მიკვლევია, ამის სპეციალისტი არა ვარ, თუმცა სხვა ორგანიზაციების კვლევებს, რასაც გავცნობი ვარ ამ მიმართულებით, ეს მაძლევს საფუძველს იმისა, ვთქვა, რომ უფრო სისტემურ პრობლემასთან გვაქვს საქმე, როდესაც ვსაუბრობთ არათანაბარ მოპყრობაზე. არა, ამ დარბაზში როცა ვსაუბრობთ, ჩვენ გულისხმობთ და არ ამგონია, რომ სხვა რამეს გულისხმობდეთ, ალბათ აჭარელი ბავშვების მიმართ პედაგოგების დამოკიდებულებას. არა, სხვა რამეზე არ ვსაუბრობთ, არა. და ის ზუსტად გურიაში, მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ რომ სისტემური პრობლემა. შესაძლოა ეს არ ჩანს ზედაპირზე და არ ჩანს ძალიან მკაფიოდ და ერთი შეხედვით, მაგრამ ნებისმიერ სიღრმისეული მიდგომის შემთხვევაში უკვე ეს საკითხი უკვე კარგად ჩნდება, რომ ცალკეულ შემთხვევებში და ცალკეულ ფაქტებს ეს არ წარმოადგენს. უნდა ვისაუბროთ თუ არა მხოლოდ სკოლის კონტექსტში? რა თქმა უნდა, არა.
თქმა უნდა, არა, ეს არ არის არანაირად მხოლოდ სკოლის პრობლემა. ეს არ არის უბრალოდ კანონის აღსრულების პრობლემაც. ანუ კანონში ვიცით, რომ სხვა რამე წერია, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ვართ საზოგადოება, რომელიც ყოველთვის ძალიან კარგად ნახულობს, გზებს იცხოვროს კანონიდან დამოუკიდებლად, ეს წლებია ასეა საქართველოში. ჩემთვის არის მაგალითად ძალიან საინტერესო საკითხი და ინდიკატორი არის პირდაპირ, ყავს თუ არა. ვიცით, რომ სკოლებსა და ბაღებში პედაგოგები უმრავლესობა არიან ქალები. ხო, ეს არის ფაქტი. ამ დროს ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს დასახლებები, არა მხოლოდ სოფლები, არამედ დაბებიც დასახლებები, რომლებიც კომპაქტურად არიან დასახლებული, რომელშიც უმრავლესობას წარმოადგენენ რელიგიური უმცირესობები. აი, ჩემი კითხვა არის, ყავს ჩვენ აჭარელი ქალები პედაგოგები სკოლაში და ბაღებში? ან რა პროცენტია მათი წილი? ეს ჩემთვის არის მაგალით ინდიკატორი თუნდაც იმის, რამდენად შეიძლება იმ კონკრეტულ დაწესებულებაში იყოს უფრო თანაბარი მოპყრობის კულტურა. ჩემს თემში ორი საჯარო სკოლაა და ერთი დაწყებითი. აქედან ერთი მასწავლებელია მხოლოდ ქალი, ასე ვთქვათ, მუსლიმი. დანარჩენი მასწავლებლები მამაკაცები არიან, დასაქმებულები, ანუ მუსლიმი მამაკაცები, ასე ვთქვათ. რა თქმა უნდა, მართლმადიდებლებთან ერთად. გამოვეხმაურები განათლებასთან დაკავშირებულ საკითხზე. ხატიამა თავისი კვლევის რაღაც პრეზენტაციის ნაწილი წარმოგვიდგინა, მაგრამ მე ვთვლი და მაქვს საკმაოდ დიდი ხნის გამოცდილება პედაგოგიური პრაქტიკის, ვთვლი, რომ საჯარო სკოლებში ნამდვილად არ არის შეზღუდვა რელიგიური თვალსაზრისით და არც ერთ სკოლაში არ ხდება კონკრეტული რელიგიის თავის მოხვევა ბავშვებისათვის. მინდა გამოვეხმაურო კვლევის შედეგებზე კომენტარს. სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ, ეს კვლევა დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ ჩატარდა და ეს არ არის ძველი მონაცემი. ეს არ არის ასევე ჩემი მოსაზრება სამწუხაროდ, მხოლოდ ჩემი მოსაზრება არ არის, რომ მასწავლებლები რაღაც გარკვეულ ნაწარმოებს ასწავლიან მკვეთრად რელიგიური კუთხით. ეს არ არის ჩემი მოსაზრება, ეს არის კვლევის შედეგი. კვლევის შედეგია ისიც, რომ ხშირ შემთხვევაში ხდება დისკრიმინაცია ამ ბავშვების და ასევე მინდა აღნიშნო ისიც, რომ პრობლემის მოგვარება იწყება ამ პრობლემის იდენტიფიკაციით. ანუ თუ ჩვენ ვიტყვით ყოველთვის იმას, რომ ეს პრობლემა არ არის და ყველაფერი გადაჭრილია, პრობლემას ვერ მოვაკვარებთ. არამხოლოდ ჩვენი ორგანიზაციის კვლევა, არამედ ბევრი კვლევა ადასტურებს იმას, რომ მასწავლებლები უმეტეს შემთხვევაში ვერ იღებენ განსხვავებულს. დიდი მადლობა, ეხლა ბავშვებთან გადავართ. ანუ გარკვეულწილად ჩემი აზრით ისიც არის საინტერესო, რომ ვისაუბროთ თუ საიდან მოდის ეს პრობლემა. ანუ ვინ თქვა, რომ საერთოდ უნდა დავცინოთ, ანუ ისეთ ადამიანებს, განსხვავებულ ადამიანებს. ეს პრობლემა, ანუ არა მარტო სკოლიდან მოდის. ანუ ყველაზე, ასე ვთქვათ, მჩატე თემა არის ანეკდოტები. ანეკდოტები გურულებზე, იმერლებზე, აჭარლებზე. ანუ ყველას ეს ყალიბდება სტერეოტიპი, რომელიც მაგალითად თუ ოჯახში ვიღაცა მოყვა გურულებზე ანეკდოტი და ბავშვმა წაიღო სკოლაში, ეს ანეკდოტი შეიძლება შეურაცხყოფელიც კი იყოს, მაგრამ სასაცილოც. ბავშვებში ეს მოედობა როგორც ჭორი და ეს ჩამოყალიბდება როგორც ძალიან დიდი სტერეოტიპი და მაგალითად იმ ეთნიკური ჯგუფის ბავშვი შეიძლება ძალიან ძიმე ფსიქოლოგიური პრობლემების კი შეექმნას. ამიტომაც მხოლოდ მასწავლებლებზე არ საუბრობ ჩვენ, მაგრამ ამ შემთხვევაში ნახეთ, მასწავლებელი ძალიან დიდ როლს ასრულებს ამ პრობლემის იდენტიფიცირებაში. შეიძლება ჩვენ შევხედოთ ანეკდოტს როგორც ძალიან ჩვეულებრივ მოვლენას, რა მოხდა მერე, ადამიანი იცინის იუმორია. თუმცა უნდა ისიც უნდა შევაფასოთ, რომ ამ ანეკდოტის უკან შეიძლება ძალიან ცუდი რამეც მოხდეს. და ასევე 21 საუკუნეა და ვიცით, რომ ამ პრობლემებზე ძალიან ბევრს მსჯელობთ, თუმცა ისე ხვდებით ასეთ ცუდ შემთხვევებს. რაც გამოისახება მაგალითად იმაში, რომ შეიქმნა ძალიან ბევრი ნეონაცისტური მიმდევრობა და ბავშვებიც შეიძლება ამას ძალიან იოლად აღვნენ. საინტერესო საკითხი წამოიწია და მადლობა ამისთვის. რატომღაც დღეს აქტუალური გახდა ეგრეთ წოდებული ნეონაცისტური ორგანიზაციები. ახალგაზრდები ხდებიან ამ ორგანიზაციების წევრები და მათი შეურაცხყოფის და დაცინის მსხვერპლი არის ყველა, ვინც საუბრობს ლიბერალურ ღირებულებებზე, ტოლერანტობაზე, იმ საკითხებზე ზოგადად, რაზედაც დღეს ჩვენ ვრჩელობ. და საინტერესო იქნებოდა ამაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება.
ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვან თემას შეეხეთ თქვენ, როდესაც დამამცირებელი ერთგვარი ასე ვთქვათ ფორმა იქნება ეს იუმორში გაზავებული, მაგალითად რაიმე მოკლე ესეთი მოთხრობა, ანეკდოტი თუ რაიმე ციტატა, ხო? Упро састикия, როდესაც ჩვენ იუმორში ვაზავებთ რაიმე ასე ვთქვათ მადისკრიმინირებელ ან შეურაცმყოფელ ვიღაცის ღირსებას, ვიღაცის კუთვნილებას მაგალითად, ხო? Და ასე ვცდილობთ გავასაღოთ ის საზოგადოებაში და ერთი მსხვერპლიც, რომელიც შეიძლება იმ მოზარდეებს შორის იყოს, ვინც უსმენს აი ამ ანეკდოტს, ხო? შეიძლება თავი შეიკავოს და აყვეს ჯგუფს, ისევე იცინოს ვინაიდან მას ეუფლება შიში, რომ ორმაგად უფრო მცირესობაში არ აღმოჩნდეს, ხო? ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობის საკითხი და ძალიან დიდი პრობლემა. ჩვენ ძალიან ხშირად რაიმე სხვა კულტურიდანაც შეგვიძლია გადმოვიტანოთ რაღაც ანეკდოტი, მისი ადოპტირება მოვახდინოთ და ხან გურული გამოვიყენოთ მთავარ გმირად ჭალებში, ხან აზერბაიჯანელი, ხან რომელიმე პროფესიის ასე ვთქვათ წარმომადგენელი, ხშირად ჩვენ ვაიგივებთ ეთნიკურ წარმომავლობას, რომელიღაც პროფესიას, ესეც არის ყოვლადმიუღებელი. ნეონაცისტებს რაც შეეხება, ეს არის გაცილებით უფრო ახალი, ასე ვთქვათ, კულტურა, რომელიც გამოწვევა საქართველოს თანამედროვე რეალობაში და როგორც წესი, რა თქმა უნდა, ესეთი ჯგუფები ყალიბდებიან თითქმის ყველგან, სადაც მრავალფეროვნება არის წარმოდგენილი და მრავალფეროვნება ფასეულობის რანგში არის, ასე ვთქვათ, კატეგორიზაციას თუ გამოვიყენებთ. Да, раткмаунда, эс зустат ის არის, разец ჩვენ რითიც დავიწყე მე საუბრის დასაწყისში, აუღნიშნე რომ გაფრთხილება სჭირდება მრავალფეროვნებას, ხო? Ай зустат დღეს ჩვენი საზოგადოება დგას ძალიან სერიოზული გამოწვევის წინაშე. Эс არის ფაშისტური ჯგუფები, რომლებიც შედგებიან ძირითადად და რომლის მსხვერპლი იდეოლოგიური თვალსაზრისით, რეკრუტირების თვალსაზრისით არიან განსაკუთრებით მოზარდები, რომლებმაც საკუთარი თავი ან რაღაცა სხვა მიმართულებით ვერ მოახდინეს თვითრეალიზაცია და როგორც წესი მათ იზიდავს აი ესეთი დახურული ტიპის ჯგუფები, რომელიც ხადაგებს ძალადობას, რომელიც ხადაგებს განსხვავებული ფასეულობებისადმი თავდაპირველადვე აპრიორიში, ესე იგი მიუღებლობას, მეტიც ძალადობრივ, ასე ვთქვათ, იდეოლოგიას ხადაგებს და ქმედებებისკენ მიმართავს, მოუწოდებს ახალგაზრდებს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩემ და სამწუხაროდ დღეს ძალიან ცოტას ვსაუბრობ საზოგადოებაში ამ ფენომენზე, ძალიან სასტიკ, ძალიან საშიშ ფენომენზე და ჩემი აზრით ჩვენ მეტად უნდა ვისაუბროთ ზოგადად საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს პრობლემა ჩვენ უკვე გვაწუხებს, იმიტომ რომ გასული წლის 30 სექტემბერს თბილისში, თბილისის ცენტრში მოკლეს ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი თანამშრომელი, უფლებადამცველი, მხოლოდ იმის გამო, რომ საქმეში ფიგურირებს განსხვავებული აზრი, განსხვავებული შეხედულება, მათ შორის ენობრივი და რელიგიურიც კი, და ამის გამო, ნუ მე დეტალებში არ ჩაღრმავდები, ამის შესახებ კიდევ ძალიან ბევრს ალბათ ისაუბრებს მედია, იმიტომ რომ აი ამ თვეში იწყება სასამართლო პროცესი და ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც განსხვავებული აზრის გამო სიძულვილით მოტივირებული მოტივით მოკლული იქნა ადამიანი, ახალგაზრდა მოქალაქე. ეს არის ძალიან საგანგაშო სიგნალი და ჩვენ ძალიან ძალიან სერიოზულად უნდა დავიწყოთ ფიქრი იმაზე, თუ რა შევთავაზოთ ამ ახალგაზრდებს. როგორც ჟურნალისტი თამთა თქვენთან განმოვაკითხოთ, რამდენად ხშირად გიწევთ, რომ ჩაერთოთ ამ პროცესში, ან რამდენად ხშირად აშუქებთ უფრო სწორად იმ პრობლემებს, რაზედაც ხეს ვსაუბრობ, თუ გიწევთ ამების გაშუქებას საერთოდ? მედია ყოველდღიურად დგას არჩევანის წინაშე. დაამსხვრიოს стереოტიპები თუ გაამყაროს ისინი. ჩემს რეალობაში, ჩემს საქმიანობაშიც, რა ვიცი, ყველა ჟურნალისტის საქმიანობაში ყოველთვის დგება ხოლმე ასეთი არჩევანი. რაც შეეხება განსხვავებულობის საკითხს და ამაზე მუშაობას, ერთ-ერთ მაგალითად მოვიყვან, მაგალითად ჩვენი ტელევიზიის პროექტს, რომელიც 2016-17 წლებში ქონდა რამდენიმე თემში ოზურგეთში, სადაც განსხვავებული რელიგიის მქონე ახალგაზრდები, უფრო სწორად უმრავლესობის რელიგიისგან განსხვავებული რელიგიის მქონეები, მუშაობდნენ ამ პროექტზე და საკუთარი თემის პრობლემებს აშუქებდნენ. ანუ უცხო ჟურნალისტები, ის ადამიანები, რომლებმაც არ ვიცით ბოლომდე რა ხდება კონკრეტული ეთნოსის ან რელიგიის მქონე თემში, კი არ მუშაობდნენ,
მუშაობდით ამ საკითხზე. თვითონ მათ გამოქონდათ ეს ყველაფერი გარეთ და საკმაოდ საინტერესო მასალებსაც ამზადებდნენ ეთერისთვის. სამწუხაროდ საკმაოდ ცუდი გამოხმაურება იყო დასაწყისში საზოგადოებისგან, ვის აინტერესებს და უშუალოდ მუსლიმანების პრობლემები და ასე შემდეგ. თუმცა საინტერესო იყო ის, რომ ნელ-ნელა ეს ტენდენცია შეიცვალა და შეიცვალა შეკითხვებით, ანუ ინტერესი გაჩნდა რა ხდება აქ. ჩემი აზრით ზოგადად დიდი როლი აკისრია, დიდი პასუხისმგებლობა აკისრია მედიას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ რამდენიმე ესეთი არხი ან ინტერნეტ გამოცემა გვაქვს, სადაც ამ სტერეოტიპების საკმაოდ სერიოზული გამყარება მიმდინარეობს. და ასევე აქვე უნდა აღნიშნო, მედია უნდა იმუშაოს იმ მიმართულებითაც, არ მხოლოდ თვალი არ დახუჭოს ცუდ მაგალითებზე. ასევე ძალიან ცუდია ის სტერეოტიპიც, რომელიც ქვეყანაში დღეს გვაქვს, რომ განსხვავებული რელიგიის ან ეთნოსის მქონე ადამიანები აუცილებლად დაჩაგრულები არიან და აუცილებლად ცუდად არიან. დიდი მადლობა. ახლა უკვე ბავშვებთან გადავალთ კითხვით. საინტერესო იქნებოდა პასუხი კითხვაზე, ზოგადად როგორ შევძლოთ ჩვენში არსებული სტერეოტიპების შემცირება და გადალახვა, გისმენთ? განვითარების ერთ-ერთი პირობა არის ტოლერანტობა. ტოლერანტული გარემოს შესაქმნელად და შემდეგ მის შესანარჩუნებლად ერთ-ერთი აუცილებელი ესეთი ქმედება შეიძლება ჩავატაროთ, რომ რაციონალური არგუმენტებით დაუპირისპირდეთ იმ მოსაზრებებს და მოსაზრებების გამოხატულებებს, რომლებიც არატოლერანტულ გარემოს ახასიათებს და მათ აუხსნათ, რომ ტოლერანტობა სულაც არ არის ერთი რომელიმე კონკრეტული იდეის პატივისცემა, არამედ ეს არის ადამიანის თავისუფალი არჩევანის ზოგადი უფლების პატივისცემა და ეს სულაც არ არის ცუდი. ასევე აუცილებელია ბავშვებში განათლების დონის ცნობიერების ამაღლება, ვინაიდან შემდეგში პიროვნულ ჩამოყალიბებაში ეს ძალიან დიდ როლს ასრულებს. ტოლერანტობა არის განსაკუთრებული ზნეობრივი თვისება, რომელიც ახასიათებს აქტიური სოციალური პოზიციის მქონე ადამიანს და ეს არის ფსიქოლოგიური მზაობა იმისთვის, რომ მიიღო განსხვავებული თუნდაც რელიგიით, ქმედებით, აზროვნებით და ასე შემდეგ. ანუ ეს მარტივად ვერ ვიტყვით, სად შეიძლება ანუ გახდეს ადამიანი ტოლერანტი. ყველაფერი იწყება ოჯახიდან. ოჯახის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. მშობლების დამოკიდებულება რაღაც საკითხების მიმართ ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს, ზოგადად ბავშვებზე და რაც თავარია სკოლა. ანუ ფიქრობ, რომ სკოლა სწორედაც ამ ღირებულებების ირგვლივ უნდა ტრიალებდეს და ეს არ ეხება რომელიმე კონკრეტული საგნის მასწავლებელს, არც სამოქალაქო განათლების მასწავლებელს, არც მათემატიკის მასწავლებელს. ყველა პედაგოგი უნდა იყოს თანაბრად ჩართული იმაში, რომ ბავშვს არ ჩამოუყალიბდეს არასწორი დამოკიდებულება რაღაც საკითხების მიმართ. ერთს დავამატებ, რომ საერთოდ ჩვენს ქვეყანაში ყველა პრობლემის სათავე არის განათლების დაბალი დონე. რაცეც კიოდეს მეგვილაპარაკია, ყველას მიუყავართ განათლების პრობლემასთან. ასე რომ პირველში უნდა ვიზუნოთ, რომ ჩვენს ახალგაზრდებს მიესწროდოთ სწორი ინფორმაციები, როგორც ანა მახსენა, ყველა მასწავლებელი, არა მარტო მასწავლებელი, ოჯახი, არასამთავრობო ორგანიზაციები, ყველა თითოეული ადამიანი უნდა იყოს ჩართული იმაში, რომ ახალგაზრდებმა, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, იმიტომ გამოყოფ, რომ ეს არის მომავალი საქართველოს, ხო? მომავალთაობას ვქნით ჩვენ, მომავალს ვქნით ჩვენ. ასე რომ ამ ადამიანებს უნდა ქონდეთ სწორი ინფორმაცია, ამ ადამიანებს უნდა ქონდეთ სწორი შეხედულებები და ფიქრობ, ალბათ აქედან დაიწყება იმ მაღალი წვერვალების დაპყრობა, რომელიც ასე ძალიან გვინდა ყველას. ძალიან დიდი მადლობა ყველას. მიუხედავად ჩვენი პოლიტიკური, ეკონომიკური, სქესობრივი თუ რელიგიური არაერთგვაროვნებისა, ყველანი იმ საზოგადოების წევრები ვართ, რომელშიც ცხოვრობთ და ვიღწევთ. თითოეულ ჩვენგან სურს, რომ საზოგადოება აღიაროს ის, როგორც მისთვის სასარგებლო წევრი. ყველას გსურს, რომ ადამიანურად ცხოვრობდეთ და ჩვენს გარშემო მშვიდობა იყოს. ყველას ვთქვი, პატის გვცემდნენ და ანგარიშ გვიწევდნენ. ჩვენი წვლილი შექონდეს იმ საზოგადოების განვითარებაში, რომელშიც ცხოვრობთ და მოღვაწეობთ. ამავდროულად ისიც გვინდა, რომ საზოგადოებას ესმოდეს ჩვენი და გამჩნდეს ჩვენ. სწორედ ყველა ჩვენგანის წყალობით არის ეს საზოგადოება ასეთი არაერთგვაროვანი და განსხვავებული და ზუსტად ეს განსხვავებულობა შეიძლება ვაქციოთ ჩვენი თანხმობის საწინდრად. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კარგად ძალებადეთ.